არასამთავრობოებს, ჟურნალისტებსა და პოლიტიკურ პარტიებს შორის სკანდალი გრძელდება. ჟურნალისტი და თავისუფალი აზრის სახლის აღმასრულებელი დირექტორი ელისო გილაძე ქართული პარტიის ადმინისტრაციის უფროს ვახტანგ ბეგიაშვილს მისი მისამართით მუქარაში ადანაშაულებს. ქართული პარტიის ადმინისტრაციის უფროსმა ყოფილმა მხედრიანებმა ვახტანგ ბეგიაშვილმა მეტსახელად პიჟონამ გადაწყვიტა, რომ სამაგალითოდ დასჯას ემსახურებს. ამის შესახებ მან ორი დღის წინ მისი მეგობრები ზონდერების ცენტრში განაცხადა. ეს ინფორმაცია გუშინ მომაწოდა ადამიანმა, რომელმაც ეს პირადად მოისმინა. კერძოდ, ვახტანგ ბეგიაშვილს განუცხადებია, ეს არის ციტატა, რომ მე ეტყობა არასოდეს არავის სათანადოდ არ დაუსჯივარ, ამიტომაც ვარ ასე აგულავებული, ვბედავ ამდენს და გაგეუარო ყველას, ამიტომაც უნდა მომხვდეს მაგარი მუშტი. ელისო კილაძემ პრესკონფერენციისას ეგრეთ წოდებული ზონდერების დაკონკრეტებისაგან და ასევე ინფორმატორის ვინაობის გამხრისაგან თავი შეიკავა. თუმცა განაცხადა ისიც, რომ ქართული პარტიის ადმინისტრაციის უფროსის მხრიდან მუქარები ოპოზიციის დაფინანსებასთან დაკავშირებით პრესაში გამოქვეყნებულ მისწერილებს უკავშირდება. მან ეს მოსაზრება მედია კავშირ ობიექტივშიც გამაღლა გაახმოვანა და როგორც ჩემთვის ცნობილია, ჩემი სამაგალითოდ დასჯის მოსაზრება მოწონებული იქნა. არანაირი განცხადება ვახტანგ ბეგიაშვილს ობიექტივის ოფისში, რომ ზეწოლას მოახდენენ კილაძეზე ან სხვა რომელიმე პიროვნებაზე არ გაუკეთებია, ეს არის ტყუილი ცილისწამება. სტუდია ობიექტივის ჟურნალისტის ირმაინაშვილის მსგავსად ელისო კილაძის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას ცილისწამებასა და აბსურდულს უწოდებენ ქართული პარტიის წევრებიც. დღეს მათ ამ საკითხთან დაკავშირებით ოფიციალური განცხადებაც გაავრცელეს. ქართული პარტიის წევრი ვახტანგ ბეგიაშვილი ბრალდებებს კატეგორიულად უარყოფს. ელისო კილაძის მონაგონს რეალობასთან საერთო არაფერი აქვს და მისი ავტორის ავადმყოფური ფანტაზიის ნაყოფს წარმოადგენს. ურჩევ თავისუფალი აზრის სახლის დირექტორის მოადგილეს საკუთარი პერსონის ფსიქიკური მდგომარეობის შესამოწმებლად შესაბამის სპეციალისტებს მიმართოს. პატივს ვცემ სიტყვის და აზრის გამოხატვის თავისუფლებას, მაგრამ ჰალუცინაციების რეალობად გასაღება და ამ გზით საზოგადოების შეცდომაში შეყვანა მიზანს შეუწონლად მიმაჩნია. ბადრი პატარკაციშვილის გუნდის ყოფილი წევრი, რომელიც ბოლო კვირების განმავლობაში სკანდალური და მამხილებელი მასალის გამოქვეყნებით იმუქრება, ფაქტის შეფასებას პირადად ყოფილი სახალხო დამცველისა და ქართული პარტიის წევრი სოზარ სუბარის განელოდება. პრესის ფურცლებზე დაწყებულ გაგრძელებული დაპირისპირების პარალელურად ელისო კილაძე მისი და მისი ოჯახის რომელიმე წევრის უსაფრთხოების დარღვევის შემთხვევაში შინაგან საქმეთა სამინისტროში ჩივილსაც აპირებს.